ელექტრომობილებზე მოთხოვნა სულ უფრო იზრდება და ავტომწარმოებლებიც ცდილობენ ბაზარს მრავალფეროვანი არჩევანი შესთავაზონ. ამას მოწმობს ისიც, რომ ნიუ-იორკის ავტოშოუზე წამყვანმა ავტომწარმოებლებმა, როგორებიცაა Kia, Subaru და Toyota, ახალი ელექტრომობილები წარადგინეს, რაც მიუთითებს, რომ მიუხედავად ბაზრის დროებითი შენელებისა, ინდუსტრია კვლავ აქტიურად ინვესტირებს ელექტროფიკაციაში. We were proud to introduce two brand new all vehicles. Subaru-მ ნიუ-იორკის ავტოშოუზე ორი ახალი მოდელი წარადგინა. მათ შორის Getaway, რომელიც არის ბრენდის პირველი სამრიგიანი ელექტრომობილი, 420 ცხენის ძალით და 300 მილზე მეტი სავალი რესურსით, რაც მას ოჯახურ და მრავალფუნქციურ მოდელად აქცევს. საბოლოოდ საკითხი მხოლოდ ელექტრომობილებზე არ არის, მთავარი ხელმისაწვდომობაა. ბაზარზე საშუალო ფასი 45-დან 50,000 დოლარამდეა, ხოლო Subaru ამ ნიშნულზე დაბლა რჩება. ბენზინის, ჰიბრიდისა და ელექტრომოდელების კომბინაციით ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ ბაზარზე კონკურენტუნარიანები ვიყოთ. So we're excited to have this new Seltos. მოხარული ვართ, რომ წელს ბაზარზე გამოგვყავს ახალი მოდელი Seltos-ი ბენზინის ძრავი და ჰიბრიდული ვერსიით. ასევე ვუშვებთ ახალ ელექტრომობილს. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის ბაზარი ახლა გარკვეულად არასტაბილურია, ჩვენთვის ეს გლობალური გადაწყვეტილებაა და ელექტრომობილების მიმართულებით კვლავ ოპტიმისტურად ვართ განწყობილი. ჯერა რომ ელექტრიფიკაცია მომავალია. ბაზარზე გარკვეული გამოწვევები შეინიშნება. ელექტრომობილებზე მოთხოვნა ამერიკაში საგადასახადო შეღავათის გაუქმების შემდეგ შემცირდა, თუმცა საწვავის ფასების ზრდა უკვე ახალ ინტერესს აჩენს მომხმარებლებში. ამ ფონზე კომპანიები სტრატეგიას ცვლიან და ელექტრომობილებთან ერთად ჰიბრიდულ მოდელებზეც გადააქვთ აქცენტი. ბრენდების მიერ ელექტრომობილების წარმოდგენა საინტერესოა, მიუხედავად ბაზრის ცვალებადობისა. მომხმარებლები მეტ ყურადღებას უთმობენ ჰიბრიდსა და ელექტრომობილებს, კვლევებს ატარებენ და ითვალისწინებენ ეფექტურობასა და დიზაინს. ჰიბრიდული მოდელები ახლა განსაკუთრებით პოპულარულია, ხოლო მომხმარებელი დიდი ეკონომიური მანქანებისკენ იხრება. ჩვენი ჰიბრიდული ავტომობილების გაყიდვები მრავალი თვის და კვარტლის განმავლობაში 60%-ზე მეტით გაიზარდა. ამიტომ ჩვენი ყურადღება ახლა წარმოების გაზრდაზეა. ვხედავთ, რომ ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე კონფლიქტი და საწვავის ფასების ზრდა მომხმარებლებს ელექტრომობილებისკენ აბრუნებს. ამიტომ ჩვენი სტრატეგია მოქნილია. მომხმარებელს ვთავაზობთ ახალ ტექნოლოგიებს და ეკონომიურ მოდელებს. ინდუსტრიის შეფასებით, მიუხედავად გაყიდვების მოკლევადიანი ვარდნისა, ელექტრომობილები კვლავ რჩება გრძელვადიანი ზრდის მთავარ მიმართულებად, სადაც კონკურენცია, ფასების შემცირება და ახალი მოდელების გამოშვება ბაზრის აღდგენას შეუწყობს ხელს.